მოუწესრიგებელი სანიაღვრე და სატრანსპორტო სისტემა, ტურისტული ატრაქციების ნაკლებობა, ეს ის პრობლემებია, რომელსაც რაჭაში მოქმედი სასტუმროები ასახელებენ. რა გამოწვევების გადალახვა უწევთ რაჭის სასტუმროებს იმ დროს, როცა ამ რეგიონის პიარი, როგორც ისინი ამბობენ, ყველაზე იშვიათად ხდება? საქმის კურსის კითხვებს რაჭის სასტუმრო გარემოს ერთ-ერთმა დამფუძნებელმა მირანდუხ დავითულიანმა უპასუხა. დავიწყებ იმით, რომ შექმნა ბიზნესი რეგიონში და მით უმეტეს ისეთ რეგიონში, როგორიც რაჭა არის, უკვე გამოწვევის წინაშე დგახარ. რაჭას აკლია პიარი, რის გამოც ტურისტები ჩვენამდე ვერ მოდიან. ჩვენ ფაქტობრივად ჭყალებში, რომ ვთქვათ, ვიბრძვით იმისთვის, რომ გადავრჩეთ. რაჭაში უკვე საკმაოდ ბევრი სასტუმრო არის, საოჯახო სასტუმრო გახსნილი და შეიძლება ითქვას, რომ ზაფხულში უფრო მეტი სასტუმრო არის შეთავაზებული, ვიდრე სტუმარი. პრობლემა არის ის ასევე, რომ ჩვენამდე რომ მოვიდეს სტუმარი, დღის განმავლობაში ორჯერ მაინც რომ შეძლოს იცოდეს, რომ შეიძლება წავიდეს რაჭაში. ეს კომფორტიც კი არ აქვს, იცის, რომ აუცილებლად დილის 9 საათზე უნდა ადგეს, ჩამოვიდეს რაჭაში და თუ წასვლა უნდა წავიდეს დილის 9 საათზე. ხშირად ყოფილა ის სიტუაციაც, რომ ამის გამო ბევრი სტუმარი ვერ ჩამოსულა. პრობლემას ხვდებით ყველა ეტაპზე. არ გვაქვს ბუნებრივი აირი. კი, სოფლამდე შეიძლება იყოს ეს ბუნებრივი აირი მოყვანილი, ერთი წელია რაც შემოიყვანეს. პრობლემა ის, რომ ჩვენთან ბუნებრივი აირი შემოსულიყო, რადგან გვითხრეს ძალიან დიდი თანხა, რადგან ჩვენ ვიყავით კომერციული. მაგრამ ძალიან ბევრი კომერციული არსებობს, რომელიც ვიცი, მაგრამ ჩვეულებრივად არაკომერციულ ფასად შეუყვანეს გაზი. როცა მომთხოვეს გაზი შეყვანის 7000, ჯერმე 7000 შემოსავალიც არ მქონდა და როგორ უნდა მიმეცა. რაც შეეხება შიდა გადაადგილებას სახელმწიფო ტრანსპორტს, კი, რა თქმა უნდა, არის დანიშნული. ეხლა თუ კი სურთ ჩვენ სტუმრებს მაგალითად ამბროლაურში წასვლა, ან ხვანჭკარაში ჩასვლა, ან ნებისმიერ ადგილას, ყოველთვის ვეუბნები, რომ წავიდნენ ავტოსტოპით, იმიტომ რომ შეიძლება 4 საათზე დადგნენ გარეთ და გამოიაროს ავტობუსმა, მაგრამ ანუ შეიძლება ისიც. რაჭაში არ არის თუნდაც გასართობი არაფერი, რასაც შესთავაზებ ზაფხულის განმავლობაში, ზამთრის განმავლობაში მით უმეტეს არ არის საუბარი, ზაფხულის განმავლობაში ჩამომსვლელ დამსვენებელზე. ყველაზე რთული არის გადარჩე ზამთარში. იმიტომ რომ ზაფხულში კი ქართველებმა მაინც იციან რაჭა და ქართველები მაინც ჩამოდიან, ხომ, ასე თუ ისე. და ზამთარში როგორ გინდა თავი გაიტანოს შენმა სასტუმრომ? ჩვენ ვიქნებით იქ თუ არა, იქ შეშა აუცილებლად უნდა მივიტანოთ. იმიტომ რომ იხ იმაზე ვერ იქნები დამოკიდებული, ეხა ორი სტუმარი მომივა თუ ხუთი, მაინც უნდა გქონდეს გათვლილი მთელი ზამთრისთვის. მაგრამ შეიძლება საერთოდ არავინ არ მოვიდეს და ის შეშის ფულიც ვერ ამოიღო.